რეაგირება მოახდინო კომპეტენციის ფარგლებში ოჯახში ატარებს ძალისხმევას არიზოგებს სამთავრობო ორგანიზაციები და ქალთა უფლებების დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ასევე მუშაობენ ოჯახში იყოს კოორდინირებული ურთიერთთანამშრომლობა სხვადასხვა ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენს ჩემი მეუღლე. ხდება მიმართა უკიდურეს შემთხვევაში, როცა ფაქტიურად ნაცემია და გამწარებულია. მათ სწორად შეახაზა, მე მიცოდნენ. მოსამართლე აუცილებლად თხოვს ჩვენ დასწრებას. ისინი ცოტა შაბლონურია, ცოტა ეს არის წმინდა შეფასებით, უბრალოდ ადამიანები ვარ. პროექტის ფარგლებში ხორციელდება სამართალდამცავთა კვალიფიკაციის ასამაღლებელი ტრეინინგები. დღეს ქალაქ თელავში იმართება ღია დისკუსია ოჯახში ძალადობის საკითხებზე, სადაც მონაწილეობენ ყველა იმ უწყების წარმომადგენლები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ოჯახში ძალადობის რეაგირებაზე. ესენი არიან კერძოდ მოსამართლეები, პროკურორები, სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლები და რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურები.